გამარჯობათ პატივცემულებო საღამო მშვიდობისა მოგესალმებით რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო ჩვენ დღეს ხუთშაბათი დღეა და რა თქმა უნდა ეთერში ვართ გეგა ხვედელიძე და მე ვეკა თავბერი მე ჩვენ მივესალმებით პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენს ემიგრანტებს უსურვებთ მათ დაბრუნებას თავისთავად საქართველოში უფრო წელში გამართულები ჩამობრძანებულიყვნენ თავიანთი მიზნების შეესრულებინოთ პატრიარქის კურთხევაც შეგესრულებინოთ და მოკითხვა პატიმრებს ჩემო გეგა აუცილებლად და გამძლეობა მათ აუცილებლად რადგან გამძლეობის უფრო მეტი სულიერების გარეშე არც ერთი განსაცდელი არ დაითმინება თუ არ შევიმეცნეთ თუ რა არის გამო და ასე შემდეგ საერთოდ ტყუილ უბრალოდ დაკავებულმა ადამიანმაც უნდა დაუშვას და მიიღოს ეს განსაცდელი როგორც ღვთის დაშვება და ასევე წყალობაც ზოგჯერ უფალი და ხშირად ასეთი დაშვებებით მისი განგებულებით ერთი სიტყვით გვწურთნის ჩვენ და გისურვებთ რა თქმა უნდა ამ იზოლატორების დატოვებას განსაკუთრებით ეხება ეს ვინც უდანაშაულოდ იმყოფება იქ თავისთავად და ეხლა იქ რომ სამართალი რომ ქვეყანაში უნდა სამართლობდეს აქ ორი აზრი არ არის და მიეცით კეისარს კეისრისა და ღმერთს ღვთისა როგორც უფალმა ბრძანა ეს არ ნიშნავს ქაოსს და მრავალ წერტილი ასევე მოკითხვა ჩვენს ნეულებს ავადმყოფებს ბავშვებს რა თქმა უნდა მათ ოჯახებს რომლებსაც მათ ჯერ კიდევ ვერ მიიღეს პასუხი რომელთაც ჯერ კიდევ უყურადღებოდ ექცევა ოფიციოზი რომლის ბერკეტებშიც არის გეგა აბსოლუტურად აი ამ თემის დარეგულირება ის 20 მე საუბრობ ვიუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე ბავშვებზე რა თქმა უნდა ეს 20 წლით და 25 წლით რომ უხანგრძლივებს წამალი სიცოცხლეს და აპრობაცია გაიარა ბავშვებს წაადგათ და ფეხს ეწამოდგნენ და თან აი ის ასე ვთქვათ საცდელი ლაბორატორიები და ის აპრობაცია გაიარა სადაც ძალზედ მაღლა დგას მედიცინა ბატონებო და საერთოდ ლაბორატორიული კვლევები ეს თქვენთვის საკმარისი არ არის და 25 წელიწადში ვინიც ის იქნებ სხვა უკეთესი რამ მოხდეს ღვთის წყალობით და შეწევნით და მართლა განკურნებადი გახდეს ეს თქვენ და საერთოდ ვინმეს ვინ მისცა იმის უფლება რომ სხვის ბავშვებს არადა ისინი ჩვენ შვილებად უნდა აღიქმებოდეს და ასე ვაცნობიერებდეთ მაგრამ თქვენთვის სხვის ბავშვებს გადაუწყვიტოთ თქვენ იცოცხლონ იარსებონ თუ არ იარსებონ ეს იცოდეთ რომ უდიდესი დამოკლეს მახვილია ამათ კისერზე უდიდესი ნუ სხვა კიდევ არაერთზე რომ არ ვისაუბროთ გეგა მეტი რა გინდა ასევე ხალხი ეხვეწება ხელისუფლებას კაცო იმაზე საჭმელზე და ფასებზე წამალზე ემუდარება ლამის რომ რაღაც შეღავათი იყოს წარმოგიდგენია ხელისუფლებას ეხვეწება მოსახლეობა რომ ხელვისაწვდომი გახდეს მათთვის წამალი ხალხი ადამიანური ცხოვრების პირობებს ითხოვს ანუ ითხოვს რომ იმ გარემოში სადაც ის დაიბადა აღიზარდა სადაც ცოცხლობს და არსებობს თავის ოჯახთან ერთად თავის გარემოცვალთან ერთად იცხოვროს ადამიანურად და იმ დროს როდესაც ადამიანი ითხოვს რომ იცხოვროს ადამიანურად ეს გამოდის პოლიტელიტა და ელაპარაკება მდინარაძის თანამდებობაზე გენერალი გახდა თუ პოლკოვნიკი გახდა კოორდინატორი საბჭოს თავმჯდომარე გახდა თუ სადაც საიდანღაც გადასკუპდა და აი ამაზე გადატანილი და ამას გეუბნებიან რომ ამითი იცავენ ქვეყნის სუვერენიტეტს და უსაფრთხოებას მაშინ როდესაც საქართველოში ხალხი შიმშილობს, მაშინ როდესაც ქართველი ბავშვები იხოცებიან, მაშინ როდესაც ქვეყანა იცლება და როდესაც ჩვენ როგორც ერი და როგორც სახელმწიფო ვნადგურდებით და ვკვდებით.
ერი ნადგურდება, ერი ისპობა, ეთნოსი ქართველი ერი მომაკვდავების სიაშია შეყვანილი. რამდენი ხანია და ამ დროს პოლიტელიტა გველაპარაკება, რომ ის იცავს სუვერენიტეტს და ეს არის მდინარაძე თანამდებობაზე და გენერალობაზე გამოკიდებული ეს ყველაფერი. ამათ გეგა, ანუ ამ ნეოლიბერალებს, დღევანდელებს რა. იმ ლიბერალებისა არ მოსწონთ, ნუ დღეს უკვე არ მოსწონთ, რადგან ასე დასჭირდათ, არ მოსწონდეს LGBT და გენდერის თემები. ერთდროს ძალიანაც მოსწონდათ, და შეეჩვევითო გვეუბნეოდნენ ამ ყოველივეს გამო ჩვენ გვაკავებდნენ და გვდევნიდნენ კაცო რა. და ივანიშვილი 2013 წელს ჩვიდმეტ მაისს გვეუბნეოდა, რომ მოვა დრო ამას ყველაფერს შეეჩვევითო. კი ბატონო, აი დავასრულებ რა და ამათ მხოლოდ არ მოსწონთ აი ეს ორი თემა. თორე დანარჩენი ეხლა რეალურად გლობალური ლიბერალიზმის თარგზე არიან მოჭრილი და მათ სიმბიოზში არიან ერთმანეთთან. სულიერად ნათესაობა. ეკონომიკური ლიბერალიზმი საიდან არის აბა თუ არა და ასე რომ თამამად შეიძლება დავარქვათ დღევანდელ ვითარებას. შეუნიღბავი რა თქმა უნდა, მაგრამ უსისხლო გენოციდი ქართველთა. აბსოლუტურად. გაუფორმებლად მეგობრებო, გაუფორმებლად. რატომ ამას მე მგონი ამ კითხვას ჩვენ არ უნდა ვსვავდეთ, ჩვენ თვალწინ წარიმართება ყველაფერი და ბევრი რამ საუბედუროდ აღესრულება ხოლმე. აი იმიტომ სწორედაც რომ გაქცეულია ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების ჩვენი თანამემამულეებისა. ვინც აქ დარჩა დაქცეულია ბატონო, დაქცეული ძალიან ბევრნი ასევე. დიახ, აგერ გეგამ ახსენა თუ და არაერთ გზის გვაქვს ნათქვამი აღნიშნული თუ როგორი გაუსაძლისი და ტრაგიკული ყოფა და სოციალური სფერო რომ საერთოდ როგორი დევალვირებულია. არ არსებობს სოციალური კუთხით ადამიანთა კეთილდღეობის განმაპირობებელი თქვენი არც ერთი თითქმის ნაბიჯი. გარდა აი უმწეოთა დახმარებებზე რომ მყავთ ადამიანები ამ დროს ინდექსებით მანიპულირებენ და რამდენი უკვე მილიონ ესე იგი 800,000 ღებულობს თუ მეტი. კიდევ თლად ზუსტად რომ არა ვთქვა ციფრი და მილიონამდე კიდევ რიგშია რომ ეს მიიღოს და 1,800,000 გნებავთ 1,500,000 რომ ასეთ დღეში ყავს, ნუ აქ უკვე ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს რა თქმა უნდა თქვენი აი ეს პერფორმანსები. და ხორცი ღირს ამ დროს 10 ლარი 9 კილო დაგვცინის პრემიერ-მინისტრი ვინც აქ რჩება დამატებამ სურს, აი ვინც აქ რჩება, კი გაუსაძლისია მდგომარეობა, მაგრამ და თავის პროტესტს გამოთქვამს და თავის მოსაზრებას. იმას იჭერენ, ცემენ. რა თქმა უნდა, კი ბატონო. მას აკავებენ. ნაწილს რა თქმა უნდა აყადაღებენ და ყველანაირად ავიწროვებენ. ანუ ის ბერკეტები რაც მათ ხელთ უპყრია, მხოლოდ მიმართულია საწინააღმდეგო აზრის ჩახშობისაკენ. და ამის გამოც გაივისო ამდენი ესე ვთქვათ იზოლატორები, ამდენი ადამიანით. რა თქმა უნდა, ვერ უძლებს ვერანაირ ასე ვთქვათ კრიტიკას ცინიზმი პრემიერისა. პრემიერის, რომელიც ახლა პირველი პირია თავისთავად და სახელმწიფოში ჩვენ როგორც არასაპრეზიდენტო ამჟამად რესპუბლიკა, პირველი პირი ბრძანდება პრემიერ-მინისტრი. ოფიციალურად, მაგრამ რეალურად როგორ არის ეს ყველამ კარგად ვიცით. თვითონ ბატონებო, აი რა მინდა გითხრათ. ხო ადამიანია, კი ბატონო, ადამიანია და მოდით აი ახლა ჭკვიანია ყოველთვის და ჭკუა ყოველთვის მოეკითხებოდა. მოეთხოვებოდა, მაგრამ მოეკითხებოდა ქართველ კაცს, ხო? ეს ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც ახლა ესეთ ძალიან ცუდ და გამოიბრძმედა, თუ ამას გამობრძმედვა შეიძლება დავარქვათ. რომელიც არის მართული ლამის პულტით მართული, აი ვიცით ვისგანაც, ხო? რომლის სახელი და გვარის წარმოთქმა, ასე ვთქვათ, დიდ სიამოვნებას არ ამგურის მაინც და მაინც. თუმცა მასაც უსურვებ, რომ აზრზე მოსულიყოს, ხო? აი ესე უხეშად. იცით რა, ესეთი მართული და თავისუფლება დაკარგული ადამიანები რა თქმა უნდა, ნიღბავენ თავიანთ არასრულფასოვნებას. თან პრემიერ-მინისტრია ბატონო, იმ ცინიზმით. შემდეგ ერთგვარ დაბალანსებასაც აქვს ადგილი, ხო იცი? ესე ვთქვათ, მონის მონა რა დღეშია. ხო? ანუ დაქვემდებარებული რომ გაცილებით დიდ წყნეხშია, ხო ვიცით? ადამიანი, რომელიც ყველაფრის
უსიტყვოდ შემსრულებელია ის რომ თავზე ხელს არავის გადაუსვავს და რეპრესიებს გააგრძელებს, გააძლიერებს, ამაში ორი აზრი არ არის. ანუ ეს მთლიანად გამართლებაა მისი მდგომარეობის. ეს უბრალოდ ესე მოხდებოდა, სანამ ჩვენ ჭრდილოვანი მართლობა გვეყოლება, სანამ საიდანღაც კაცს ოფიციალური წოდება არ აქვს, რაღაც ოფიციალური პირი არ აქვს ხელისუფლების, აი ამ ოცნების ხელისუფლების და აბსოლუტურად ყველაფერს მის ხუშტურები გადის საკანონმდებლოში, აღსრულებაში, ნებისმიერ დროს შეუძლია ნებისმიერი რამ შეცვალოს და აი ისე წარმართოს, როგორც თვითონ სურს, რადგან თვითონ ყოველთვის მართალია გეგა. აი ეს პრინციპი სულ მართალია, ხშირად მithქოს მე ამ ოცნების და მეოცნებისათვის, რომ ძალიან მეტად შთანთქა აი ეს პოლიტიკური გუნდი ამ სულ მართალიას პრინციპმა და აი ვარდნისკენ ეხლა მათ გონიათ რომ ჯერ პიკი არ აქვს პოლიტიკური პოლიტიკურ პიკში ხართ უკვე უკუსლაში ხართ მეგობრებო აი ესაა უბედურება უკვე აცხადებს ესაა უბედურება რომ ვერ ამჩნევთ კონკურენტები ჩვენ აღარ აყვავსო ხო ეს მე გამოაცხადეს ხო ეს რა არის ფანჩატურიო ოპოზიციური ფანჩატურიო იმ ოპოზიციურ ფანჩატურში რა თქმა უნდა ის მოიაზრებს იმ ეს პროდასავლურ ლიბერალურ ფლანგს ეგრეთ წოდებულს რომელსაც თვითონვე აცოცხლებენ კოჰაბიტირებული ნაცკოცური სისტემის განუყოფელი ნაწილია ეს ფანჩატური ეგრეთ წოდებული რომელიც ბიძინა ივანიშვილმა მოსვლისთანავე შექმნა სათბურში ჩასვა, შეუკვეცა უფლებები და დატოვა იმ პოზიციაში, რა პოზიციაშიც მისი არსებობა, ანუ ამ ფანჩატურის არსებობა, უზრუნველყოფს ქართული ოცნების მარადიულ არსებობას, როგორც მათ ჯერად და წამთ. ანუ კობახიძე რომ ეხლა იძახის 2028 წელი უკვე ჩვენ მოგებული გვაქვს და ალბათ ფიქრობს რომ 2032 წელიც მოგებული აქვს. სწორედ ამიტომ, რომ ყავს ეს მართული ფანჩატური, სადაც ეხლა თამარ ჩორგოლეიშვილი, გიგა ბოკერია და ის მსგავსი პიროვნებები და ის გვარამია და ასე შემდეგ რომ რა თქმა უნდა მუდმივად მიუღებელი ოდიოზური ფიგურები იქნებიან და ქართველი ხალხის თვალში ისინი ყოველთვის იქნებიან მარგინალები. ცხადია ეს ყველამ ძალიან კარგად იცის მათი მსოფლმხედველობით, მათი ნაცხოვრებით ცხოვრებით, მათი გავლილი გზით და ფასეულობათა სისტემით რომლებსაც მათ ცხადია ისინი ფანჩატური არიან მაგრამ ეს ფანჩატური ივანიშვილმა შექმნა ივანიშვილმა აცოცხლა დღემდე და კვლავ იარსებებს ეს ფანჩატური იმიტომ რომ ეს უზრუნველყოფს ამ პოლიტიკურ გუნდს ქართულ ოცნებას რომ იცოცხლოს და იარსებოს თავისთავად სწორედ ახალი და მესამე ძალა რომელიც თავისთავად ბიზინამ გამორიცხა და გვითხრა რომ შუა უნდა გაიკრიფოსო უკვე გაგვკრიფა ჩვენ იძულებული ვხდებით რომ აი ვიბრძოლოთ თვით გადარჩენისათვის როგორც პოლიტიკურმა გუნდმა ყველანაირი იმ რესურსებითა და იმ საშუალებებით რომ დღეს ქართულ რეალობაში იარსებოს კვლავ ამ ეროვნულმა ხმამ, ეროვნულმა ძალამ, ეროვნულმა რატომ? იმიტომ რომ ასია მოკლა ეს პროცესი ბიძინა ივანიშვილმა დაასამარა კუბოზე ფიცარი დააჭედა და დატოვა ეს ორი მოტივტივე ძალა ეს ფანჩატური და დატოვა ქართული ოცნება რომელიც ამ ფანჩატურის უზრუნველყოფით პოლიტიკურად მარადიულად იარსებებს და ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა ჩავაგდო აბსოლუტურ დიდ ნიჰილიზმში და უიმედო უმწეო განცდაში იმიტომ რომ დღეს ვისმედი მე ჩორგოლეიშვილის და ამ ეგრეთ წოდებული კოალიციის გამოსვლებს ძალიან სწორს და ძალიან კარგს ლაპარაკობენ ყველაფერს აი იმ სოციალურ ფონზე მაგრამ მათ უკან რა დგას ყველამ ხო ძალიან კარგად იცის და აქედან გამომდინარე ხალხი ფიქრობს რომ ესენი ლაპარაკობენ და ამათ ხომ არ გავყვები და მეც ვერ გავყვები თქვენც ვერ გავყვები და ყველა ჯანსაღად მოაზროვნე მართლმადიდებელი ქრისტიანი მათ ვერ გაყვება და ის სწორედ იმიტომ რომ მათ ვერ გაყვები და სხვასგან გასაყოლს ვეღარ ხედავ შენ უმწეო მდგომარეობაში მე ამბობ რომ ცუცსა და უარეს შორის უნდა გავაკეთო არჩევანი და აი ეს გაგდებს ნიჰილისტურ განწყობაში მაგრამ ისევ თქვენში ქართულ ხალხშია გამოსავალი ისევ თქვენი ერთსულოვნებისა და კონსოლიდაციის შეიძლება დაიბადოს ახალი ძალა ახალი სისხლი ახალი მოძრაობა მაგრამ ამაში ერთსულოვნება და თანადგომა ჩვენ უნდა დაგვიდგეთ გვერდში დღეს ეს აუცილებელია აი მე გამოდიან და რასაკეთებთ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ თუ გვერდში არ დაგვიდგებით თუ თქვენი თანადგომა და მუდმივი ერთსულოვანი მზაობა არ გვექნება იმისა რომ ერთად შევცვალოთ ბრძოლის ველზე ერთად გავიდეთ და ერთად შევცვალოთ რეალობა ჩვენ მარტო ვერაფერს ვერ გავაკეთებთ აი ამ რესურსებით ამ მოცემულობით აი ამ ყველაფრით როგორც ჩვენ გვწნეხავს ეს არსებული პოლიცსისტემა და ის სწორედ იმიტომ რომ თქვენ არ დგახართ ჩვენს გვერდით სათანადოდ სამწუხაროდ ეს ასია ჩვენ ეს ერთსულოვნება გვაკლია და ამაში გვიგებს მტერი ცხადია ხო გეგა თან ისე თქმა მსურს რა საყურადღებოდ რა თქმა უნდა როცა ბრძანებ რომ შენ ოპოზიცია არ აკავს
და უბრალოდ შენ ხარ მარტო. ეს ჯერ ერთი ვისი ბრალეულობაა. ოპოზიცია როცა ოფიციოს არ აყავს და ხელისუფალს, ის ხელისუფალიც არ არის. ანუ ეს არათუ სამანიპულაციო და საამაყო თემა, არამედ ეს უნდა იყოს ერთი დიდი დილემა თქვენს წინაშე, მაგრამ რომელ დილემაზეა საუბარი, როცა თქვენ თვითონ გადადგით ის ნაბიჯები, რომ დავესესხებით თქვენს ბელაც, რომ შუა უნდა გაკრეფილიყო, ხო? მაგრამ ესენი ოპოზიციას აღიქომენ მტრად. საერთოდ რომ იცოდეთ, ბატონებო, მე მივმართავ მათ, ვინაც პირველ რიგში უნდა მოისმინონ. ოპოზიციასთან ერთად შენდება ქვეყანა. ჯანსაღი, საღი ოპოზიციის კრიტიკის გარეშე, ჯანსაღ საღ ოპოზიციასთან ურთიერთობის გარეშე, რაც არ უნდა მკვახე და მწარე განცხადებები გააკეთოს და ჯანსაღ ხას უსვავს საღ ოპოზიციასთან, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გნებავთ დებატისა თუ საერთო თანამშრომლობის გარეშე ქვეყანა ვერ აშენდება. აი ესაა სწორედ თანამშრომლობა და არა თანამოაზრეობა ყველა საკითხში, იცით? აი ესეთი ოპოზიციის ყოლა არ გერჩივნათ და არ მიგაჩნიათ მართებულად, რადგან იცით რომ ცალსახად იპონზე ხართ. ეს საჭიდაო ტერმინია, ცალსახად ბეჭებზე ხართ გაკრული. ცალსახად. ასე რომ ის რაც ეხლა გეგა მახსენა მართული და ასე შემდეგ, მე მინდა სხვათა შორის ამ პრიზმაში და ბმაში ლოგიკაში შევეხო ამ ეგრეთ წოდებული დებატების თემას. დებატების თემას, რომელიც საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რაც არის უკვე რეალურად ერთგვარ როგორ იქცა, სპეცპროექტად იქცა ეს თქვენი დებატები. პატვიცემულ ოფიციოს მივმართავ. თუნდაც აი სოროსის უბეში გაზრდილი ადამიანები თვითონაც არიან, მაგრამ აი მართლა სოროსელი ეს ცხადაძე, აი სახელი არ თამარ ცხადაძე დაისვეს დებატებზე და ქალბატონი ესაუბრებოდა ოჯახურ ღირებულებებზე, გეგა, გენდერის რიცხვზე და ასე შემდეგ და ამით რა თქმა უნდა ცდილობენ უმწეოდ, მაგრამ მაინც ცდილობენ საკუთარი თავის პიარს, რადგან თვითონ მის ფონზე ენა მამული სარწმუნოების დამცველებად წარმოჩდნენ, რა თქმა უნდა ძალზედ ინფანტილურად, მაგრამ წარმოჩდნენ. ეს რომელ დებატზეა მეგობრებო საუბარი? თანამონაწილეობა ასეთი ფორმატის დებატებში იცოდეთ, რომ საკმაოდ სუსტი, მაგრამ გათეთრება ხელისუფლების. დიახ, ვაი მათ აწმყოს რა გაათეთრებს, მაგრამ თანამონაწილეობა ამ დებატებში, ამ ფორმატის დებატებში, როგორ ხალხს იწვევენ იქ მე და ყველამ კარგად ვიცით ეხლა რომ გითხრათ რომ ჩაუჯდები და ველოდები როდის დაიწყება ეს გადაცემა, რა თქმა უნდა მოგატყუებთ. მაგრამ თვალი შემივლია თვალი და იქ კონკრეტულად თუ ვინმეს რაიმე საკითხი ძირეულად დაუყენებია, ესენიც იყვნენ ფაქტი ჯიუტია, აი უბრალოდ აქცენტი შეუძენია საკითხს, იყვნენ კონსერვატორები. თუმცა მინდა გითხრათ რომ ყველა სფეროს წარმომადგენელი კომპეტენციის ფარგლებში პროფესიონალი თქვენ არ გსურთ რომ მიიწვიოთ. თქვენ გსურთ თქვენი მართული ჯგუფები მიიწვიოთ ძირითადად და უფრო მეტწილად. რომ როგორც აღნიშნე, აგერ გენდერზე და LGBT თემაზე გედავებათ ადამიანი და რა თქმა უნდა მათ მიმართებაში ადამიანები ფიქრობთ რომ ტაჟ დაგიკრავთ მოსახლეობა. ანუ ეს არის ფსევდო ეროვნულობა, რასაც თქვენ წარმოაჩენთ, რადგან არც მამულის ფასი იცით, რწმენისგან შორს ახართ და ენა კიდევ რა ენაზე მეტყველებთ ხო, ეს კიდევ პარადოქსია. აი განათლების ენაზე ჩამოვარდა და განათლების პროექტის და თვითონ სისტემის განადგურება გეგა, რომელიც ვიცით როდესაც დაიწყო, მაგრამ ამათ ეხლა ბჭყალებში წარმატებით გააგრძელეს თავისთავად. მე აღარ ჩამოვთვლი ეხლა იმ დეტალებს და იმ სეგმენტებს და იმ ნიშნულებს, სად რა დააშავეთ, ბატონებო.
განათლების კუთხით. ეს ძალზე დიდი ჩამონათვალია, მაგრამ მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ ძალზე დააბნელეთ, მინდა გითხრათ. მაგრამ მოდი ესეც ავთქვათ, გეგა, განათლების სისტემის ფეხზე დაყენება მოეთხოვება განათლებულ ხელისუფალს, განათლებულ ერუდირებულ პიროვნებებს. ჩვენ ძალიან ხშირად გვითქვამს, რომ განათლება არ არის პირდაპირ პროპორციული და იდენტიფიცირებული მხოლოდ ასე ვთქვათ წიგნიერებასთან. არაწიგნიერი და უცოდინარი არც ისეთი პიროვნება არ ყოფილა და ბევრნი არიან ესეთები, რომლებმაც ძალიან დიდი დაღი დაასვეს, როგორც თავის ქვეყანას, ასევე საერთოდ ისტორიულად ძალზედ ნეგატიურ პერსონებად რომ წარმოჩნდნენ. ანუ ნაკითხი ადამიანი, რომელიც გაბოროტდება ძალზედ მარტივ რამეს გეუბნებით, ის გაცილებით მეტად საშიშია. ასე რომ განათლება კიდევ სხვა რამეს მოიაზრებს და გულისხმობს. აქ ცოტა სხვა ნათელზეა საუბარი. გულის გონების სინათლეზეა საუბარი. მეტსულიერებაზეა საუბარი. აბა განათლების სისტემა ამის გარეშე ახლა ვინმეს წარმოუდგენია? ქვეყანა, რომელიც თავისი მეცნიერული მიღწევებით, კვლევებით და ყველა მიმართულებით იყო წარჩინებული და ჩვენი ქვეყნის სახელის შორს გამტანი და ყველგან გამტანი, ხო, წარმომჩენი. დღეს ამ ადამიანებმა აქციეს, ვიცით როგორც აქციეს. კი, ჩვენ მეცნიერებს თქვენს ხელში ემუქრება, რა თქმა უნდა, ცუდი, მაგრამ მეცნიერება საქართველოში არ მოკვდება, სტუდენტი არ გადაიფიქრებს, აბიტურიენტი ჩაბარებას, რომ იცოდეთ და რაც არ უნდა შეამციროთ კონტინგენტი პედაგოგების, ლექტორებისა თუ საერთოდ ფაკულტეტების სიმცირეზეც მრავალია საუბარი. აქ ქალბატონი მანა ნიკოლაიშვილი საკმაოდ კომპეტენტურად აქცენტირებს ყოველივეს და ძალიან კარგად მოусმინეთ ხოლმე მას და ეს დარიგებათაც მიიღეთ და მხილებათაც მიიღეთ, იცით? და თქვენ პირიქით, ანუ რასაც განათლება მოითხოვს, იმ ნაბიჯების საპირისპიროდ დაიარებით. კობახიძემ ბრძანა ასევე, რომ განათლების სისტემაცო საერთაშორისო ესე ვთქვათ ბაზარს უნდა დაუქვემდებაროთო, რა, აი ბაზრის მოთხოვნა რაც არისო, გესმით? მაგაში ახლა ცხადად ხო რაც იგულისხმება იქ რა არის? აი ბაზარს რა ჭირდება? ანუ მუშახელი უნდა, ხო? მაგას არ გისურვებთ? კი, არა მხოლოდ, უყურეთ ახლა, ესენი თავიანთ ჭკუაში ახლა ბოლონიურ სისტემას გაემიჯნენ, ბოლონიურ სისტემას, მაგრამ იუვენალურ ფაშიზმს არა. კი ბატონო. აი ევროპასთან ურთიერთობას გაემიჯნენ, მაგრამ ანტიდისკრიმინაციულ კანონს არა, ბავშვთა განმხნელ კოდექსს არა. ბაზართან მიგრანტთა პაქტს არ გაემიჯნენ. ანუ რეალურად რაც აწყობთ ამ ადამიანებს, აი და რა დროსაც მაშინ არიან ევროპელები და როცა მაშინ არ არიან ევროპელები. ფერისო გიმოს ხამელეონის მეთოდი. მაგრამ ძალიან იაფფასიანია. ბაზართან ადეკვატური განათლების სისტემა რას ნიშნავს, ხო? ანუ ეს ერთის მხრივ გააჩნია ხა ამას როგორ შეფუთავს და ამაზე კოკას ყურს საიდანაც უნდა იქიდან მოაბავენ. ამათთვის, ანუ ამ მართველი ელიტის ზოგადად კაპიტალისტური ამ ფორმაციის სისტემისთვის, რომელიც ეს ფეოდალური რეჟიმი რომ მართავს ქვეყანას, როგორც დღეს მართავს ქართული ოცნების სახით, მათთვის ბაზართან ადეკვატური განათლების სისტემა რეალობაში, თუ ჩვენ გულწრფელად გვინდა რომ გავიაზროთ რაშია საქმე, ნიშნავს იმ იაფ მუშახელს, იმ იაფ დაქირავებულ პერსონალს, რომელიც იქნება მომსახურე პერსონალი აქ არსებული, აი ახლა რომ არაბული ქალაქები უნდა დააშენონ და ასე შემდეგ. აი მათ მომსახურე პერსონალს, აი მათთვის ადვილად სამართავ არქიფოსეთურის ბრბოს, რომელიც პოლიქრონიონს იძახებს ბიძინა ივანიშვილის ყოველ გამოსვლაზე. რეალობაში ეს ამას ნიშნავს, მაგრამ არსებითად პოპულისტურად ყველაფერი სხვადასხვანაირად ჟღერს. შათირიშვილი და ესეთი პროპაგანდისტები სხვანაირად აშუქებენ და ამჟღავნებენ ამ ყველაფერს. გააჩნია შენ საიდან და რა პრიზმაში შეხედავ, რეალობას გაუსწორებ თვალს და მოიხსნი საოცნებო
სათვალეს, რომელიც გაგიკეთა ივანიშვილმა და მართლა სწორად შეაფასებ მოვლენებს ისე როგორც ეხლა ჩვენ საუბრობთ, ანუ ისე რომ აქ უნდა საქართველოს სოციუმი, ქართველი ერი აქციონ, აქ ჩამოსული და აქ დაბანაკებული იმ მილიარდერების და ულტრა კორპორაციებისა და ტრანსნაციონალური კორპორაციების მომსახურე პერსონალად და პირადად ივანიშვილისა და მის ირგვლივ შემოკრებილი ფეოდალური კლასის მომსახურე პერსონალად ეს არის რეალობა, რასაც უმიზნებს ასე რომ ვთქვათ ქართული ოცნება და არსებობს მეორე როგორც ჩვენ გვიყალბებენ, მაგრამ როდესაც ჩვენ საერთაშორისო მასშტაბით, ესე იგი ყველანაირ გზებს გიკეტავენ, როდესაც ყველას დაუპირისპირდა ქართული ოცნება, როდესაც ყველანაირ პერსპექტივას უსპობს ქართველ ახალგაზრდას და ამას ამბობს რომ ეს არის ქართული სუვერენიტეტის დაცვა, როდესაც ყელში ამოგვიყვანა იმაზე ყვედრება რომ ესე იგი გაკრძალა LGBT პროპაგანდა და სინამდვილეში ჩვენი ძალისხმევით, ჩვენი დაპატიმრებების, ჩვენი ბრძოლის და ჩვენში პირველ რიგში მე მართლმადიდებელ ეკლესიას გულისხმობდა, მე ვლაპარაკობ პირველ რიგში როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის ცოდვილიშვილი, სწორედ მართლმადიდებელი ეკლესიის უდიდესი ძალისხმევითა და ზეწოლით იძულებული გახდა ივანიშვილი რომ ეს 2013 წელს ნათქვამი სიტყვები უკან წაეღო რომ ქართველი ხალხი ნენელა პიდარასტიას შეეჩვევა. აი სწორედ ამაში არის საქმე. მარიხუანის რისთვის მოხდა? გამოდიოდა საჯარო ეთერებში ისა რა ქვია გირჩი ამის პროპაგანდას ახდენდა მის მიერ შექმნილი და სასათბურე პირობებში გამოზრდილი გირჩი ახდენდა მარიხუანის პროპაგანდა აგიტაციას საჯაროდ და პოზირებდა და იმაში კეკლუცობდა რომ ესე იგი მე რასაც მინდა და ეთერში დავთესავ პლანს და ესეთი რაღაცეები გახსოვთ ყველას კარგად ეხლა რო არ მოყვე დეტალები ასე იქცეოდა გირჩი ბერამ ლეგალაიზო მღეროდა და ქართულმა ოცნებამ კიდე ბეჭედი დაარტყა და დაგიკანონათ მარიხუანის ლეგალიზაცია მე ახლა ისევ რაღაცა მოხდა და ისევ და ისევ მართლმადიდებელი ეკლესიის ზეწოლი სხვა არაფრის მართლმადიდებელი ეკლესიისა და ესე იგი ტრადიციული საზოგადოების აქტივობით იძულებული გახდნენ აქაც უკან დაეხიათ ანუ ამას ერთადერთი რისიც ეშინია ივანიშვილს ეს არის სიმრავლე და ეს არის ზეწოლა და ამის ეშინია ქართველ ხალხს დღეს რომ გააკეთოს ეს ზეწოლა რომ გამოხატოს ეს სიმრავლე რომ იბრძოლოს დააშინეს ქართველი ხალხი რითი დააშინეს მოგიხსნის სოციალურ დახმარებას გაგაგდებს სამსახურიდან ტელეფონზე მოგისმენ ისმინება ყველაფერი კომპრომატებით ყავხარ დაჭერილი 1000 მეთოდებია ხო გამოვიდა ხა მდინარაძე და ჩვენო საუკეთესოდ ვიმუშავებთ და უსმენთ მთელ საქართველოსო აი ამით ეაშინებენ ქართველ ხალხს რომ თქვენ მოსმენილები ხართ თქვენ გაგანთავისუფლებთ დაგიჭერთ წამალსაც ჩაგიდებ რა ყველაფერს გაგიკეთებ რაც მინდა ოღონ იარსებოს ჩემა პოლიტიკურმა გუნდმა მარადიულად საქართველოს სათავეში და იმისათვის რომ ეს დავამართოთ ჯერ შიში უნდა დაიძლიოს ქართველი ხალხის გულებიდან ჩვენ უნდა თვალები გაუსწოროთ იმას რომ ჩვენ უკვდები და ნადგურდები და აღარაფერი აღარ აგვაქვს შესაძლებელი აი არაფერს არ უნდა გვეშინოდეს იმიტომ რომ ისეაც ნადგურდები და რასარგებელი ეყოს კაც ეს სოფელი შეიძინოს და სულით ვიზი იზღვიოსო ჩვენ თუ კომპრომისს გავაკეთებთ ჭეშმარიტებასთან ჩვენ თუ კომპრომისს გავაკეთებთ სიმართლესთან ღვთის სიმართლესთან და ღვთისმცნებებთან და ჩვენ თუ სნეულებად არ გამსაზღვრობთ და ჩვენ თუ არ ვაღიარებთ იმას რომ ჩვენი ღვთისმშობლის წილხვედრი ერი და ქვეყანა ისპობა და ნადგურდება და ქართული ცივილიზაცია კვდება აი ამას თუ არ ვიტყვით ხმამაღლა და კომპრომისებს გავაკეთებთ და დათმობებზე წავალთ სისტემასთან ბოროტ სისტემასთან აი ასეთი პასიური მოქალაქეები სწორედ შექმნიან იმ ნაძირალთა ხელისუფლებას და ხელს შეუწყობენ მის არსებობას როგორებიც 30 წელია მართავენ ქართულ სახელმწიფოს და ამაში დამნაშავე ისევ და ისევ მხოლოდ იქნება საქართველოს პასიური სოციუმი კი ბატონო გეგა ჩვენ ნომერი გვინდა გამოვაცხადოთ ჩვენი რადიო მსმენელისათვის და ტელემაყურებელიც რა თქმა უნდა დაინახავს ეკრანზე რომ განხორციელდეს ზარი რა თქმა უნდა ჩვენ არც ერთი ეთერი არ აქვს თითქმის ეს არის ზარის გარეშე 558-8-8 ანუ ველოდებით თქვენ ზარებსაც გამოთქვით თქვენი აზრი რა თქმა უნდა გნებავთ კითხვა და ჩვენ შეძლების დაგვარად გიპასუხებთ შემოვალთ დისკუსიაში ოღონდ ეს არ უნდა იყოს რა თქმა უნდა ვრცელი აი ერთ რამეს ვაქცენტირებ კიდევ ერთ საკითხს ჩემო კარგო და მეგობრებო მოგმართავთ საერთოდ წეხანაც ვამბობდი რომ ბოლონიურ სისტემას იმას თითქოს გაემიჯნა მაგრამ არ ემიჯნება იმას კონკრეტულად სადაც თავის საკუთრივ თავის კეთილდღეობას ხედავს ოფიციოზი ეს არის კიდევ ბანკების თემა არაერთ გზის გვითხოვს ყოველი ბანკი საქართველოში არსებული არც ერთი არ ითვალისწინებს ქართველი ერის ინტერესს ხშირად და სულ გავიმეორებთ რომ დაკაბალებულია
ქართველი ერი და ესეც მიზანმიმართული პროექტი იყო ერთ დროს, რომელიც ეხლაც ხორციელდება. მაგრამ ერთი რამ ვერ გაითვალისწინეს, ერთი რამ, რომ ქართველ კაცს რაც არ უნდა სოციალური თემატიკით გამოსვლა, ასე ვთქვათ, ესირცხვილებოდეს, ან ესირცხვილებოდა, ნელ-ნელა მიდის იმ ტენდენციამდე, ეს ღირსების მქონე მისი აღმატებულება ქართველი ერი, რომ სოციალური თემატიკის შესახებ აზრის გამოთქმა, სოციალური პრობლემატიკის გამოსვლა და წინააღმდეგობრივი ფრონტის გახსნა, რა თქმა უნდა, არათუ სასირცხვილო, არამედ ღირსების შეურაცხყოფელია და ეს სავალდებულოა. ასე რომ სოციალურ აფეთქებას ამწიფებს ეს უგუნური მართლობა, სოციალურ აფეთქებას და უკან დარჩებათ რაღაც საკითხები. ეხლა ამ თავიანთი პერფორმანსებით გეგა, ესენი ცდილობენ ყურადღების გადატანასაც საზოგადოებისა. ხო, რომ აი ვიღაცა დაინიშნა, ვიღაცას გენერლობა უბოძეს. ეს გამოდის და რაღაც ათლარად აღარც მინდა შევიდე ეხლა ამ უაზრო თემატიკაში, რომ რაღაც ათლარად რაღაცას გაყიდინებს, ხორცი თქვა, ხო? ხო, და ასე შემდეგ, ხო. ეს ცინიზმია, მეგობრებო, რა თქმა უნდა, და ამ დეტალებით და კიდევ სხვადასხვა ინსუაციებით ცდილობენ, რომ საზოგადოების ყურადღება ძირითადს მოწყვიტონ და ეს ასე არ იქნება. ძირითადი ჩვენთვის გამსაზღვრელია და ყველაფრის მიმართებაში ვართ მიყურადებულნი. ზარია ეთერში, მოგზანდით. მშვიდობისას ბატონო გეგა, ბატონო ბექა. ძალიან კაი მამული შვილი, ავედი ჩამოაყალიბა ბატონმა გეგამ. ნამდვილად თქვენ გვერდზე ბევრი დადგება, ბევრი რაც ხალხთან კონტაქტი უნდა გქონდეს. მე გირეკავთ ნიჩბის ხეობიდან პირადად მე თქვენ გვერდზე ვარ. არ მინდა გვაიდას სახელი დავასახლო პირადად მოვალ ოფისში დაგიდგებით გვერდზე. კი ბატონო. დიდი მადლობა და ნამდვილად კაი ჭეშმარიტი მამული. ეს სახადი უნდა მოვიშოროთ ქვეყნიდან. თორე ჩვენ მომავალი არა ვარ, არ ჩვენ შვილებს. ეს ყველაფერს დაანგრევს ეს მაიმუნი კაცი. უნდა მოვიშოროთ. იცოცხლე. აიხარეთ, მადლობა. ყველა თავის თავს იშორებს. ქართველი ერი იმდენად მიმტევებელია, რომ მას ბევრი, ასე ვთქვათ, გამოჩენილი ადამიანისთვის მიუტევებია, ის ცოდვები, ზოგიერთი დანაშაულიც კი. მაგრამ როცა წლიდან წლამდე, როცა იცოდა მთელმა საზოგადოებამ, რომ პირველი წელი იქნებოდა ნორმალური და სტარტაპი, მეორე წელი, რა თქმა უნდა, კარგი და მესამე წელი საუცხო და მეოთხეზე აღარ ვსაუბრობ გაბწყინებული საქართველო დღეს უკვე მე-14 წელიწადია და ყოველი წელიწადი უარესია წინაზე. აი ეს შედეგი მივიღეთ ჩვენ ამ ფარისევლური დაპირებებისაგან, რომელ დაპირებასაც მე არც თავიდან არ წავყოლი ვარ და რომელ უფასო ფულზე იყო საუბარი და რაღაც კომუნალურებზე, ეს საკმაოდ ატარებდა ძალიან ისეთ სკეპსისის შინაარსს და ასე რომ ცოტა გულუბრყვილოთაც მოხდა ადამიანების, ასე ვთქვათ, მოგება, მათი ნდობის მოხვეჭა. ზარია ეთერში მოგზავნით. საღამომშვიდობისა ბატონებო. აი გული მტკივა პირდაპირ, როდესაც უსმენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ უკვე სალაპარაკოც აღარ არის. მაგრამ მე გეტყვით ერთ რამეს, აი ჩვენ ვიძახით რატო ყავს არა კონსტრუქციული ოპოზიცია ჩვენს მთავრობას და მივუნიშნებთ რომ კონსტრუქციული არის ყველაზე კარგი, რომ მათთვისაც კარგია. იმათ არ აინტერესებთ ეს. იცით რატო არ აინტერესებთ? შვენივრად ბოდიში და ჭამენ ამ ქვეყანას. ძალიან კარგად თავის იგივე დანიშნულ ოპოზიციასთან ერთად. გაყოფილი აქვს წილები ამ ქვეყნით და აბა ცხვირი შეყავი ერთი ბიზნესი. რაც უნდა ეხლა მათ კონსტრუქციული ოპოზიცია. არაფერში არ ჭირდებათ. რაც შეეხება ბატონის ივანიშვილის, ასე ვთქვათ, რასაც დაკპიდა შეტირებებს და დაპირებებს. რა თქმა უნდა, ვინც მის გვერდით არის, მის გარემოცვლაშია, მეოთხე წელს კი არა, პირველივე წელს მშვენივრად იყო ჩემო კარგო და ეხლა საერთოდ მე მგონი 64-ში გონია თავიანთი თავი.
ყველაფერი ხელში უკრიათ, კაციშვილი ვერაფერს ვერ შეედავება, კანონს იღებენ რომ დაიცვან თავი და არიან მშვენივრად და განწყობაში ცხოვრობენ. ეხლა აინტერესებს მაგათ კონსტრუქციული ოპოზიცია, სულ არ აინტერესებს. რატო არ აინტერესებს, იცით? რომ ყავს კონსტრუქციული ოპოზიცია, უნდა ტვინი ამოძრავო ქვეყნის სასარგებლოდ, უნდა იმუშავო ქვეყნის სასარგებლოდ, უნდა წახვიდე არა სამსახურში, დილიდან 9 საათიდან 6 საათამდე რომ პარლამენტი ყავს და უაზროდ დროს ხედან და თამაშობენ იქ ტელეფონში, ხო? არამედ უნდა იფიქრო ქვეყანაზე, უნდა იშრომო და რაც უნდა თავისთავად მუდით ფული, ცალკე ბიუჯეტიდან საერთოდ იმიდან ბიზნესიდან. დიახ, ხალბატონო. მადლობა. ეხლა კიდე მე დიახ, აბა ბრძანეთ. მე უბრალოდ იმედის არხზე ჟურნალისტებს მინდა მიმართო. მართლა სინდისი გააქვთ თქვენ. თქვენ ადარებთ, ესე იგი, გერმანიის ფასებს საქართველოსთან თან ლარებში გადაყვავთ ევრო და გვაჩვენებთ თუ თურმე გერმანიას უფრო ძვირი ღირს პროდუქტი ვინმე ჩვენთან. თქვენ იცით შემოკარდებო რომ იქ პენსია 3000 ევროა და 3000 евро რო აქვს 1 евро ღირს კარაკი. იციან, ხალბატონო, იციან. ძალიან ვის რატო დაგჩინი და შეურაცხყოფილი ვარ ბატონო ბეკა, სერიოზულად ვიტყვი, ძალიან შეურაცხყოფილი. ჩვენა დებილები გონივართ მაგხალ. ჩვენ ცოტა წინი განძრიეთ ჟურნალისტებს ვეუბნები იმედისას. ცოტა სინდისი იქონიეთ, თორე იცოდეთ, მოვა დრო იტირებთ თქვენ ნათქვამზე. თქვენ როგორ ბედავთ ესეთ რაღაცას, ჩვენი ბიუჯეტი, რომელშიც გადაგეხადათ თანხა, თქვენ ამ ჩამოგაწერეთ მილიონები, როდესაც კატიქს არ ჩამოგაწერეთ, სუქი და გაზი და გაგიკიშავენ ყველაფერს. აი სულ ყველაფერი და პენსიონერი ჩვენთან 3000 ევროს კი არ ღებულობს და 3000 ლარს. არამედ 300 ლარს ღებულობს მხოლოდ და მხოლოდ და როგორი შეიძლება მარტო ხელა კიდე გასაკვირია. მე უბრალოდ ვიცით რა მწყინს. ჩვენმა ხალხმა უნდა გაიგოს, კაცო. როგორ შეიძლება ეს ცხოვრება მითხარით რა? მე უკვე თქვენ კი არ მოგმართავთ. ჩვენ მოსახლეობას მოგეთ. არ აქვს ხვენი აქ ხალხო. ან შეურაცხყოფილი არა ხართ ესე დაქცინიან, ასე აშკარად მასხარად გიგდებენ და გონიათ რომ დებილები ხართ უყოლა. მაპატიეთ, მაგრამ იცით რა ძალიან ტკივა აქ იმდენი სალაპარაკოა. აქ მე მგონი 10 წელი რო დაჭდედა გაარჩიო საქმე, ვერავინ მაინც ვერაფერს ვერ გაარჩევს. რა ხდება ამ ქვეყანაში? ასე რომ მე მოუწოდებ ჩვენ მოსახლეობას, ცოტა ფართოდ გაახილეთ თვალები რა. ცოტა სინდისი თქვენი ოჯახები დაიცავით, ხალხო, რამდენჯერმე თქვენ უნდა დაიცვათ თქვენი ისა და თვალები გაახილეთ, მაგრამ აქ ნდობის მომენტიც არის. სხვათა შორის ჩვენი მოსახლეობაც უკვე აღარ ენდობა არც ახალ ძალას. სულ ეშინია რომ ეს მოიყვანს თავის ნაცეცაობას, დაჯდება და მარტო შეჭამს ამ ქვეყანას და არაფერი. ამიტომ ოპოზიციამ კონსტრუქციულმა ზუსტად იმდენი უნდა იბრძოლოს, იმდენი უნდა იშრომოს, იმდენი უნდა იაროს ხალხში, იმდენი უნდა გაიგოს და დაუწყებოს, რომ მათ იგრძნონ, რომ მათ გვერდით არიან ადამიანები, პიროვნებები, რომლებსაც მათი გასაჭირა ინტერესებს და თორე ეს ქვეყანა გაიხარეთ ხალბატონო, გაიხარეთ. ჩვენი ხალხია. მე დავამთავრე. დიდი მადლობა, გაიხარეთ. მადლობა ამ საკმაოდ ვრცელი მონოლოგისათვის. რაშიც რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე გეთანხმებით შინაარსობრივად და კიდევ ერთხელ მადლობა ზარისათვის. რაც შეეხება ახლა ბრძანეთ თქვენ რომ რატომ არ ჭირდებათ ოპოზიცია კონსტრუქციულ, ეს ძალზედ მარტივია. მაგრამ ჩვენ ის ვიცოდეთ ყველამ რომ ეს არ არის ვერდიქტი ქვეყნისა. ვერდიქტი ივანიშვილი და მისი ხელისუფლება ამ ქვეყნის ვერდიქტი არასდროს არ და ვერ შედგება ვერდიქტად, რაც არ უნდა დღეს ძალმომრეობდნენ და პიკში ბრძანდებოდნენ. რაც შეეხება საფრანგეთისა და გერმანიის ფასებს, მე შეგნებულად ამ საუბარს აღარ შევეხე, აღარ ვახსენე, ეს ყოველივე იმდენად უმწეო თემატიკაა მისგან და ცინიკური და ისე რა თქმა უნდა მოსახლეობას მიმართეთ და
კი ბატონო, მოსახლეობამაც იცით ეს ყოველივე. ძალიან კარგად და დადგება ის ჟამი სწორედაც, რა დროსაც ის მზადყოფნას, რაც ქართველ მამულიშვილს ეკადრება, ყველა და ძალიან ბევრი ვაჩვენებთ. ზარია ეთერში. ალო. დიახ, გამარჯობა. გამარჯობათ, ეთერში ხართ. ხო, გაითიშა ესე გამოდის და ისე სხვათა შორის კონკრეტულად ეხლა ამ პიროვნებებმა ძალიან კარგად იციან, რომ აქ არც ვინმე დებილი ჰგონიათ, არ ჰგონიათ და მოსახლეობა რომ ამას ხვდება. უბრალოდ ერთი რამ არის აქ სათქმელი, რომ ამ ადამიანებს ჯერჯერობით გაზდით და თავის ჯიბეს კვლავ ასქელებენ, თავის კეთილდღეობას კვლავ უმატებენ. ასე რომ არ იცოდნენ თუ საზოგადოება რას ფიქრობს მათზე. ეს ამ საუბარში ვერავის ვერ შევყვები და ვერ დავეთანხმები, საუკეთესოდ იციან საზოგადოების განწყობა მათ მიმართებაში. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ მრავალი გასაჭირი შეიძლება მრავალ ადამიანთა გასაჭირი მათ არ უწყოდნენ, ისიც სრულიად საკმარისია, რაც იციან, რადგან სრული წარმოდგენა შეიძლება აუცილებლად შეგექმნას არსებულ ტრაგიკულ, ქაოტურ, გაუსაძლის და მართლა ამორფულ სიტუაციაზე, სადაც პროგნოზის გაკეთება საკმაოდ რთულია და გაცილებით რთულდება თქვენი პოლიტიკური მომავლის პროგნოზის გაკეთება. თუმცა, აქაც პროგნოზირებადნი აღმოჩნდით თქვენ, რადგან ისტორია გვკარნახობს, უტყვი მეტყველი და ეს დიდი მრავალფურცლიანი ჩვენი ისტორია, და არა მხოლოდ ჩვენი ისტორია, თუ როგორ ასრულებენ ესეთი ავტოკრატები, თუ როგორ ასრულებენ ესეთი ძალმომრეობისტები და საერთოდ სულ მართალი რომ ჰგონიათ საკუთარი თავი. ჩვენ ცოტა დრო ბევრს ავიწყდება, რომ ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა და ბევრს ავიწყდება, რომ საქართველოს ეს არ არის უბრალოდ როგორც მიშას ეგონა რომ აქ სინგაპურს აშენებდა, ეს სინგაპური არა, ეს არის ივერია, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ივერია. ეს არის ქვეყანა, სადაც კვართია უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და რომელიც მოწოდებულია რომ დაამოწმოს ქრისტე და მეორედ მოსვლამდე ადიდოს უფალი. ამისთვის ამზადებს და ამისთვის ყავს ღმერთს გამორჩეული საქართველოს ჩვენს მართლმადიდებლებმა კარგად და ჩვენი სულმნათი პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ღმერთმა მოიხსენოს ჩვენი პატრიარქი და მისი ლოცვა შეგვეციოს ზეციდან. ჩვენი პატრიარქი სულ ამას შეგვახსენებდა და სულ მოგვიწოდებდა ამ ფასეულობათა დამარხვისკენ გულში. და ამიტომ საქართველოს დღეს რაც იშვება, ესეც ღვთისგან არის დაშვებული კვლავ ჩვენს გამოსაფხიზლებლად და ჩვენს გონზე მოსასვლელად. როდესაც ღმერთი განსაცდელს უშვებს, შენ ამით უნდა განისწავლო. მე მასზე უშვებ განსაცდელსო, ვინც მიყვარსო, რამე თუ მე მას წურთნიო უფალი ამბობს და სწორედ მას შეშურა და შეინანეო და ჩვენ შევინანოთ, ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რაში დავუშვით შეცდომები და აქედან გამომდინარე შესაბამისი გამოსავალი ვიპოვოთ, ერთმანეთს ხელი ჩავჭიდოთ, როგორც ერმა, როგორც ქვეყანამ და ურთიერთსიყვარულით შევძლოთ საქართველოს მსახურება ღვთისადიდებლად. ამას ითხოვს ჩვენგან ღმერთი, ამ ერთსულოვნებას და ერთსულოვნებით საღვთო საქმის კეთებას. და თუ ამაში გავერთიანდებით და თუ ამას ერთად გავაკეთებთ, უფლის მადლითა და წყალობით ჩვენ გამარჯვებას შევძლებთ და მაშინ თავად შერწყვება და შერწყვენილ პოზიციაში აღმოჩნდებიან ის მტრები და ის ჭინკები, რომლებიც საქართველოს ძირს უთხრიან და ანგრევენ ქართულ სახელმწიფოებრიობასა და ეროვნულ მომავალს. გაიხარე, გეგა, გაიხარე. ჩვენ უკვე დასასრულისკენ ვართ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, უპირველესი მადლობა უფალს ეკუთვნის, რა თქმა უნდა, შემოქმედს ყველაფრისა. მადლობა ჩვენ საეთერო ჯგუფს, ჩვენს პროფესიონალ ჯგუფს. მადლობა ტელემაყურებელსა და რადიო მსმენელს. დროებით, ნახვამდის, გემშვიდობებით, ღვთით კარგად ბრძანდებოდეთ. მშვიდობა გქონდეთ.